სამუშაო დღის დასასრულს რადიო იმედზე საღამოს არხი იწყება. საინტერესო ადამიანები, უწრფელი ისტორიები, თამამი საუბრები ცხოვრებაზე, წარსულზე, მომავალზე, ხელოვნებაზე, განათლებაზე, კულტურაზე, ტაბუდადებულ თემებზე და არა მარტო. ლიტერატურული აუდიო პაემანი ხმოვან წიგნებთან და რა თქმა უნდა, მრავალფეროვანი გემოვნებიანი მუსიკა. 19 საათიდან ღამის 12 საათამდე ადამიანები, ისტორია, მუსიკა, უკვე 17 წელია. ეს არის საღამოს არხი, რადიო იმედზე, ზაზა ჭითანავასთან ერთად. გრძელდება რადიო იმედის საღამოს ეთერი და როგორც დაგპირდით, ახლა ჩვენ ამ ბლოგში ვისაუბრებთ თემაზე საქართველოს საშინაო პოლიტიკური პროცესები. საქართველოს საშინაო პოლიტიკურ პროცესებს მიმოვიხილავთ პოლიტოლოგ ზაალ ანჯაფარიძესთან და ასევე გავუსაუბრებით ბრიგადის გენერალ ამირან სალუქვაძეს. ჩვენ შეგვიძლია გავისაუბროთ თავდაპირველად პოლიტოლოგს ბატონ ზაალ ანჯაფარიძეს. ბატონო ზაალ, საღამოშვიდობისა. თქვენი შეფასებით საარჩევნო პერიოდის ფონზე, წინა საარჩევნო ციებ-ცხელების ფონზე, რამდენად მშვიდია შიდა პოლიტიკური პროცესები საქართველოში? რაც შეეხება პოლიტიკური პროცესების სიმშვიდის ხარისხს, ახლა მე ადამიანს თქვა აფორიაქებულ სამ სიტუაციას დავარქმევ, თუმცა არჩევნების დღის მოახლოების ყოველდღიურ ხედავთ, რომ ტემპერატურა ასე თქვა დაძაბულობას ხარისხი თანდათანობით მაღლა ადის. ეს ჩვეულებრივი ამბავი არის ნებისმიერი არჩევნების დროს, ასევე უცხო არ არის ჩვენი არჩევნებისთვის არჩევნების პერიოდში სხვადასხვა სახით კომპრომატებით დაპირისპირება მხარეების შორის, მაგრამ ეს ჯერჯერობით როგორც ხედავთ, წინა საარჩევნო პროცესზე მანდამაც ერთი სერიოზულ დრამატულ გავლენას ვერ ახდენს. გასაგებია. აქტიური საგანია კვლავ განხილვისა საზოგადოებაში ის ჩანაწერები, ფარული ჩანაწერები, რაზეც კვლავ გრძელდება განხილვები და მთავარი მოწმის ლევან ყიფიანის ჩვენებები ყოველდღე ასე ვთქვათ უფრო საინტერესოს ხდის ამ ყველაფერს და ეს ყველაფერი მიმდინარეობს იმის ფონზე, რომ სხვა მიმართულებითაც გააქტიურებულია ასე ვთქვათ ოპოზიცია და გადაფარა ფაქტობრივად ამ სატელეფონო მოსმენებმა იგივე ნარკოტიკულ საშუალებებთან დაკავშირებით რეგულაციების მხრივ არსებული აქტივობა, იგივე კანაფის კულტივაციასთან დაკავშირებით სამედიცინო თვალსაზრისით. და საინტერესო განცხადება გააკეთა დღეს პრეზიდენტობის კანდიდატმა დავით უსუფაშვილმა, რომელმაც ასე ვთქვათ ნაციონალურ მოძრაობას გაკრა კბილი. ნაციონალური მოძრაობა კი თავის მხრივ როგორც გაირკვა და სხვა ოპოზიციური პარტიები ამ მიმართულებით ერთხელ და სამუდამოდ კონსტიტუციაში გაწერას საპირებენ გრაფისას, როგორც ითქვა. ასე ვთქვათ უტრილებულად თუ ვიტყვით, რომ სამომავლოდ არასდროს არ იქნება შესაბამისი თემატიკის განხილვა საკანონმდებლო დონეზე, თუმცა უსუფაშვილი ამბობს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ნარკოტიკულ საშუალებებთან დაკავშირებულ რეგულაციებზე საკონსტიტუციო ჩანაწერის გაკეთების სურვილი თუ ქონდა, ამის შესაძლებლობა ჰქონდათ მაშინ, როდესაც უმრავლესობაში იყვნენ. ერთის მხრივ ეს არის ყველა კუთხიდან, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ დივიდენდებზე მუშაობა და თავისი ამორჩევლებისთვის საკუთარი პოზიციების ხაზგასმულად წარდგენა, მაგრამ ამ მიმართულებით რამდენად საინტერესო ლაგდება თქვენთვის ვითარება, როდესაც მთავრობა და აღმასრულებელი ხელისუფლება საკონსტიტუციო გადაწყვეტილების შემდეგ იძულებული ხდება, ასე ვთქვათ, გარკვეული ტიპის დათმობებზე წავიდეს ოპოზიციასთან, კანონში რაღაცა ცვლილებებზე იფიქროს და ამ დროს ისევ ოპოზიციის სხვა ფრთა იმდენად ებრძვის, რომ შესანიშნავად იყენებს ამ ეტაპზე ამ თემას იგივე საარჩევნო ქულების დასაგროვებლად. ხო, საკმაოდ გრძელი და მრავალგაზომილებიანი კითხვა უბრალოდ მინდა და ხო. ბოლო კითხვიდან დავიწყო, რაც შეეხება ის თემას, სავსებით გასაგებია ნაციონალური მოძრაობის და სხვა ოპოზიციური პარტიების, ასე ვთქვათ, უეცარი, ასე ვთქვათ,
ტრანსფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით რამდენადაც მე მახსოვს ადრე ისინი პირიქით უფრო ლოიალურად იყვნენ განწყობილი ამ საკითხის მიმართ ხარს უჭერდნენ კიდევაც და ოღონდ ეხლა წინა საარჩევნო პერიოდში იმისათვის რომ თქვა კონსერვატიული საზოგადოების და ამორჩევლის ხმები თავისკენ გადაკაჩვენ დაიწყეს ამ თემის თქვა ჟონგლიორობა რომ აი როგორმე ინიციატივა აიღო თავის ხელში საკუთარი გამოაცხადონ საზოგადოების და ხალხის ჯანმრთელობის სადარაჯოზე მდგომ პოლიტიკურ ძალად და გასაგებია რომ ეს ინიციატივა ქართულმა ოცნებამ საკამათოდ უდროო დროს შემოაგდო თუ შეიძლება ასე ითქვას და წინა საარჩევნო პერიოდში ნამდვილად მის ავტორიტეტს და მის პოზიციებს ის არ წაადგა და ამიტაც არის განპირობებული ის რომ ამ კანონპროექტის განხილვა ორი თვით გადადეს და გასაგებია რომ ოპოზიცია ბოლომდე გამოიყენებს ამ თემას ნუ ხა რაც შეეხება ჩანაწერების მიერ ამ კანაფის თემის გადაფარვას კი გარკვეულწილად მოხდა ეს იმიტომ რომ უფრო მეტი რეზონანსი მიეცა მედიაში და ზებამისად უკვე სახელმწიფო ინსტიტუტების მუშაობაზე იყო საუბარი და ეს პირდაპირ უტყავდა ხელისუფლებას იმიტომ რომ საუბარი იყო არაფორმალურ გავლენებზე რადგანაც საკმაოდ შემწავე რეაგირება აქვს ხოლმე საზოგადოებას როდესაც ვიღაცა არაფორმალურად მართავს ამა თუ ინსტიტუტს და მაგრამ მე მაინც მგონია რომ ბოლო ინფორმაციის თანახმად როდესაც უკვე გადასტურდა ის რომ ეს ჩანაწერები იყო დამონტაჟებული და თუნდაც დღეს პროკურატურის გასწრებული ლეონტიფიანის ჩვენების შემდეგ ეს აჟიოტაჟი ამ ჩანაწერების მიმართ ოდნავ დაიკლებს. გასაგებია. ბატონ ზაალ ცნობილი ამბავია რომ იმ საქმეებთან დაკავშირებით რომლებზეც გამოიტანა უკვე სასამართლომ გადაწყვეტილება თუმცა ამას მოყვა საკმაოდ ხმაურიანი უკმაყოფილება ბატონ სარალიძის თემას გულისხმობ და ეს ერთი თემა სარალიძე და ბატონი მაჩალიკაშვილი რომლებიც პარლამენტის წინ დგანან და იგივე წუხელაც იყო მცდელობა რომ მათთვის არ მიეცათ იმის საშუალება რომ უბრალოდ მათი მხრიდან იყო მცდელობა დაედგათ კიდევ ერთი კარავი, თუმცა ამის საშუალებაც არ მიცეს და ამ მიმართულებით ასე ვთქვათ პარლამენტის წინ ესეთი ნეგატიური განწყობა, რომელიც ყველაფერზე ასე ვთქვათ აირეკლება კვლავ არის და ეს ორი ადამიანი თავის ხარდამჭერებით ისევ დგანან პარლამენტის წინ. კითხვა მიმყავს საისკენ, ჩვენ უახლოვდებით საარჩევნო პერიოდი სულ უფრო აქტიური ხდება და არჩევნების დღეს უახლოვდებით იმ ფონზე ისე რომ პარლამენტის წინ, ასე ვთქვათ, აქციის კერა რჩება და იქ ორი ადამიანი, რომელიც ამბობს რომ ითხოვს სამართალს, ისინი იქ იმყოფებიან თავის მომხრეებთან ერთად და ამის პარალელურად ჩვენ გვექნება არჩევნები და ჯერ გაუგებარია როგორი იქნება არჩევნების შედეგები თუ მაგრამ თუ ამ არჩევნების შედეგებით სამთავრობო ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილი დამოუკიდებელი კანდიდატი მოიგებს ან იქნება უპირობო ლიდერი, შეიძლება თუ არა უფრო მწვავე მხარდაჭერა მოხდეს პოლიტიკური პარტიების მხრიდან პარლამენტის წინდგარი ადამიანებისა და მათ უკვე პოლიტიკური სარჩულით, ასე ვთქვათ, გაამყარონ და რაოდენობრივად გაზარდონ იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც ხალხს უჭერენ ახლა პარლამენტის წინ მყოფ ადამიანებს და აი ამ მიმართულებით ეს თუ შეიძლება რომ კიდევ უფრო გამართულებელი იყოს ასე ვთქვათ ფაქტორი ქვეყანაში არსებული პოლიტიკი და პოლიტიკური მდგომარეობისა და ვითარებისა. საქმე იმაში არის რომ ხა ჩვენ ვხედავთ რომ ერთ-ერთი ოპოზიციური ძალა უკვე აპრიორი აცხადებს. თუმცა არ გაიმარჯვა, ისინი ამას არ შეუგუებიან და თქვათ გამართავენ საპროტესტო აქციებს და ასე შემდეგ. ანუ გასაგებია რომ თუ არჩევნები არ დამთავრდა იმ შედეგით, რა შედეგით სურს მიიღოს ოპოზიციას,
ისინი შეეცდებიან საპროტესტო ტალღის აგორებას და ბუნებრივია ის აქცია ხარ რაც ის პარლამენტის შინახა ვანდამაიც დიდი მხარდაჭერით და ხალხმრავლობით არ გამოირჩევა გასაკურველია ამ რესურსაც შეეცდებიან რომ აქ გამოიყენებენ ყველა რესურს ყველა საპროტესტო თქვათ საპროტესტო ინსტრუმენტს და საპროტესტო ელექტორატს ვინც კი მათ წაყვება ასე რომ თუ თქვენ მეკითხებით იმას რომ მაჩალიკაშვილის და სარალედის აქცია გახდება თუ არა ამ საპროტესტო აქციების შემადგენელი ნაწილი დიდი ალბათობით ალბათ ასეც მოხდება იმიტომ რომ ეს ხალხი საუბრობს ხელმძღვანელობა ბატონი მაჩალიკაშვილი და სარალეძე ხელისუფლების შეცვლაზე და შესაბამისად მათი პოზიციები დიდი დაემთხოვა ერთმანეთს თუმცა არ გონია რომ ამ რაღაც ისეთი რადიკალური გავლენა მოახდინოს საპროტესტო აქციის მასშტაბზე. გასაგებია. უღრმეს მადლობას მოგახსენეთ ბატონ ზაალ იმისთვის რომ გამონახეთ დრო და ასე ვთქვათ ვისაუბრეთ ქვეყნის შიდა პოლიტიკურ მდგომარეობაზე გასაგებია არჩევნები ახლოვდება და რაც უფრო მიუახლოვდებით არჩევნების დღეს ალბათ მით უფრო აიწევს ეს ტემპერატურა და უფრო საინტერესო გახდება პოლიტიკური ცხოვრება. თავარია ეს ყველაფერი დაშვებულ ზომებს არ გაცდეს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. პოლიტოლოგი ზაალ ანჯაფარიძე გვესაუბრებოდა და მასთან ერთად ვეცადეთ ასე ვთქვათ მიმოგვეხილა ის საშინაო პროცესები რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს წინასაარჩევნო პერიოდის ფონზე ჩვენ ასევე გავისაუბრებით ბრიგადის გენერალ ამირან სალუქვაძეს და მასთან ერთად განვაგრძობთ ამ თემას თუმცა მანამდე რადიო იმედის ეთერში სარეკლამო პაუზის დროა. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად. გრძელდება რადიო იმედის საღამოს ეთერი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში საქართველოს საშინაო პოლიტიკურ პროცესებზე ვისაუბრეთ პოლიტოლოგ ზაალ ანჯაფარიძესთან ერთად. ახლა კი ბრიგადის გენერალ ამირან სალუქვაძეს გავისაუბრებით ამ თემაზე. საღამოშვიდობისა ბატონო ამირან, დიდი მადლობა იმისთვის რომ გვერთვებით და გვესაუბრებით პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით თქვენს მსმენელს. ბატონო ამირან, მოკლედ დავიწყოთ იმით, რომ თქვენ უფრო სამხედრო თვალით უყურებთ ამ ყველაფერს, სამხედრო ექსპერტული შეფასება გაქვთ. თქვენი აზრით, რამდენად ნორმალურია ის შიდა პოლიტიკური დუღილის პროცესი, რაც ახლა ჩვენ გვაქვს საარჩევნო წინასაარჩევნო პროცესის ფონზე და რამდენად შესაძლებლად მიიჩნევთ, რომ ეს ყველაფერი კიდევ უფრო რთულ ფაზაში გადავიდეს თუ ამ ყველაფერს ასეთ კრიტიკულად ჯერჯერობით არ ხედავთ. საერთოდ მძიმე ფონი არის წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში ასე დაძაბულ საინფორმაციო ვერს და ოქტომბერს მხარეებს შორის ვერ ვიხსენებ. თუმცა არის ის რომ ძლდება აგვისტოს ომის და საერთოდ ოკუპაციის საკითხის გამოყენება შიდა პოლიტიკურ პროცესებში და იწვევს ეს ყველაფერი შიდა პოლიტიკურ დაპირისპირება და ალბათ ეს ყველაფერი დაგვავიწყდება და ისე გავაგრძელებთ ჩვეულებრივ რიტმში ცხოვრებას. ერთხელ და სამუდამოდ ვფიქრობ და მოვახდინოთ გადაფასება ამ პროცესების რა მოხდა, როგორ მოხდა, გულისხმობ ნომის წარმოებას მივცეთ ამას ხალხის შეფასებები და პოლიტიკური სპექტრი ამ შეფასებებთან დაკავშირებით უნდა შეთანხმდეს და დავანებოთ ამ საკითხის გამოყენებას როგორც წინასაარჩევნო ასევე ზოგადად და პოლიტიკურ ცხოვრებაში, რადგან ეს მხოლოდ დაძაბულობის გამომწვევია და არანაირად არ ემსახურება დეოკუპაციის მხრივ წინწაწევას. არ მოხდება დეოკუპაცია თუ არ იქნება მთელი პოლიტიკური სპექტრის და საზოგადოების შეთანხმება ამ საკითხში და სპეკულაციებს მით უმეტეს ამ თემასთან დაკავშირებით უნდა შევეშვათ. გაცილებით მძიმე იქნება ჩემი აზრით შედეგების გამოცხადება, რადგან
მხარეები ატარებენ საკუთარ კვლევებს, ყველას აქვს თავისი შედეგები და უკვე წინასწარ ცხადდება დამოკიდებულება, რაც აქვს პოლიტიკურ პარტიებს სხვის კვლევებთან დაკავშირებით. დიდი ალბათობით შედეგები გამოცხადდება მიუღებლად და ეს შედეგები იქნება მოულოდნელი იმ ხალხების კვლევებს ატარებენ. ყოველთვის და ვფიქრობ იმდენად ფონი და ურთიერთობები იმის ნაცვლად რომ ჩვენ ვიხილოთ საქმიანი დებატები და დებატებში შევაფასოთ ასე ვთქვათ კანდიდატები მთელი ესე იგი შავი პიარის ფონზე მიდის ახლობით 1 თვე საარჩევნო პერიოდის და ეს ყველაფერი მაფიქრებინებს იმას რომ გაცილებით მწვავე იქნება არჩევნების მეორე სამწუხაროდ ასე ვთქვათ ეს ტრადიციად იქცა მსგავსი ურთიერთობები წინა საარჩევნო პერიოდში და აბსოლუტურად მართალ ვზარნებთ რომ თუ არ მოხდა ასე ვთქვათ შიდა პოლიტიკური ერთობლივი კონსოლიდაცია იგივე საოკუპაციო თემასთან დაკავშირებით ასე ვთქვათ ეს ყოველთვის ვაჭრობის საგანი ხდება პოლიტიკური და სამწუხაროდ არ დასრულდება არაფრის მომტანი არ იქნება ბატონო ამირან ჩვენ დაახლოებით 4-5 წუთი გვჩება სასაუბროდ ამიტომ გკითხავთ როგორც სპეციალისტს სწორედ იმ თემაზე რაზეც ისაუბრეთ უკვე ის რომ უკვე ჩერნიგოვში ხანძრის ჩაქრობა ვერ გრძელდება დღემდე და იქ საცავში 100,000 ტონაზე მეტი საბრძოლო მასალა და რაკეტა ინახებოდა ეს ყველაფერი იწვის და უკრაინელების ცნობით ეს უკვე ბოლო 10 წლის განმავლობაში მე-6 ხოლო ომის დაწყებიდან უკვე მე-5 შემთხვევაა და უფრო დივერსიულ ფაქტებს გავს. მოკლედ ჩვენს მეზობელ უკრაინაში ასეთი სამხედრო პოლიტიკური მდგომარეობა კვლავ ესეთი არასტაბილური, არასახარბიელოა და იქ კვლავ მიმდინარეობს ესეთი ამ ფორმატში ურთიერთობა. სირიაშიც ასე ვთქვათ ახლა კი არის ეს პერიოდული ამოსუნ თქვა, მაგრამ რა როგორ იქნება გაუგებარია. აი ამ ყველაფრის ჩვენამდე მოღწევის ტალღაზე რა შეგიძლია თქვა და იგივე უკრაინულ თემაზე რა კომენტარს გააკეთებთ? უკრაინას რაც ეხება თქვენ ფაქტიურად სტატისტიკა აღნიშნეთ, ბოლო 10 წლის მანძილზე მე-6 მსხვილი საცავის ხანძარია და ომის დაწყებიდან მე-5 ფაქტურად დაიწვა ყველაზე მსხვილი საცავები ახლა უკრაინას კიდევ შემორჩა შეარაღების და ტექნიკის ბაზები, მაგრამ მინდა გითხრათ რომ განსაკუთრებით აი ამ ბოლო 5 ხანძარმა ძალიან დიდი ზიანი მიაყენა უკრაინას და რა თქმა უნდა მის თავდაცვის უნარიანობას. ახლა თუ რატომ ხდება ეს ცალკე განზის თემა არის და აქედან ჩვენ ესე იგი საექსპერტო დასკვნას ვერ გავაკეთებთ, უბრალოდ რჩება შტაბ-ეშტილება იმისა რომ დივერსიებს დიდი ალბათობით ყოველ შემთხვევაში თუ ყველა ხანძართან დაკავშირებით რამდენიმე ხანძართან მიმართებაში მაინც ალბათ დივერსიებზე უნდა შესაძლო დივერსიებზე მოდით ასე ვთქვათ ვარაუდით უნდა ვისაუბროთ. რაც შეეხება სირიის თემას, იქ თითქოს კი არის ამოსუნ თქვა, მაგრამ ახალ ფაზაში არის თითქოს უბრალოდ ძალის გადალაგებებს გავს ეს პერიოდი. შეფასებით უკვე სადღაც წელიწადზე მეტია, როცა ესე იგი თითქოს მოიხსნა ისლამური სახელმწიფოს საფრთხე, რამაც გამოიწვია ფაქტორების, ანუ იმ სახელმწიფოების, რომლებიც ჩართულები არიან სირიის კონფლიქტში და აქვთ ინტერესები როგორც სირიაში, ასევე ახლო აღმოსავლეთში მონაცვალია დრო ცოტა გვაქვს ხლა შეუდგები სახელმწიფოების ჩამოთვლას ჩინეთიდან დაწყებული რეგიონის ქვეყნები და ევროპა, ამერიკა, რუსეთი და ასე შემდეგ. ქვეყნებიდება სირიის მიწაზე და ამ დაპირისპირების გამოვლენა არის ზუსტად ის რაც ბოლო პერიოდში თუნდაც ისრაელს შორის ხდება. რაც შეეხება საქართველოს ჩვენ აქ თვალს ვადევნებთ ახლა ბოლო 1 თვის მანძილზე ახალ გამოწვევებს და ორ მომენტზე გავაკეთებდი აქცენტს, ეს არის თითიდან გამოწვეული ხმაური, რაც ლუგარის ლაბორატორიას უკავშირდება და კარასენის ბოლო განცხადებები, რომელიც ასახთენ საქართველოზე რომ აღადგინოს დიპლომატიური ურთიერთობები, რაც ამ ოკუპაციის პირობებში
აქტიურად შეუძლებელი არის და რაიმე საუბარზე ოკუპაციის თემასთან დაკავშირებით და რაც განაცხადა ასევე სავაჭრო ურთიერთობებთან დაკავშირებით, როცა ფაქტიურად შესაძლო ემბარგოზე მიგვანიშნა. ეს არის ჩვენი დღევანდელი გამოწვევები, რა თქმა უნდა, ის ყველაფერი, რაც საოკუპაციო ზოლთან და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხდება, ეს თავარი გამოწვევა გრძელდება ის აგრესიული პოლიტიკა, ამას ეს ყველასათვის ხადი უნდა იყოს, რომ არ ხდება ადგილობრივი ბანდების მიერ, მხოლოდ ეს მხარდაჭერილია რუსეთიდან და ეს არის ჩვენთან სასაუბრო ენა. აი ეს უნდა გავიგოთ ყველა. ნახოთ, არ ვიცი, მივყვეთ მოვლენებს ახლა ასე მოკლედ ამ ყველაფერზე საუბარი, ალბათ როცა მოგვეწურა. გასაგებია. დიდი მადლობა. ურმესი მადლობა ბატონი ამირან სალუქვაძე, ბრიგადის გენერალი, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ საქართველოს საშინაო პოლიტიკური პროცესები მიმოვიხილეთ გადაცემის პირველ ნაწილში პოლიტოლოგ ზაალ ანჯაფარიძესთან ერთად და ამავე თემაზე განვაგრძეთ ბრიგადის გენერალ ამირან სალუქვაძესთან დიალოგი, თუმცა ასევე შევეხეთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში მიმდინარე იმ პროცესებს, რომლებიც ერთგვარი გამოწვევაა საქართველოსთვის ინფორმაციის შემდეგ, რასაც იგი ღებულობს შედეგების სახით და რასაც ჩვენი სახელმწიფო კაპაციტეტებით და ყურადღებით უნდა ადევნებდეს თვალს და ჩვენთან არსებული შიდა პოლიტიკური ციებ-ცხელების დონე, ასე ვთქვათ, გარკვეულ ზღვარზე უნდა შევინარჩუნოთ, რადგან არ ვართ, ასე ვთქვათ, მარტივ რეგიონში მცხოვრები სახელმწიფო და იმედია, რომ ამ საარჩევნო შედეგებსაც, საარჩევნო ციებ-ცხელებასაც გავუმკლავდებით. მოკლედ საქართველოს საშინაო პოლიტიკური პროცესების თემაზე დიალოგი დავასრულეთ გადაცემის ამ ნაწილში, სტუმრის მეორე ბლოკში კი, რომელიც დაახლოებით 22 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ გვექნება 22 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ. გვექნება ეთერში, ვისაუბრებთ თანამედროვე ქართულ სკულპტურულ ხელოვნებაზე, მოვიწევთ და ველოდებით სტუდიაში მოქანდაკე მერაბ ფირანიშვილს, რომელიც ძალიან საინტერესო ინსტალაციებს გვთავაზობს და უზარმაზარი ქვის უზარმაზარი ლოდებისგან იგი საოცარ პორტრეტებს აკეთებს. აი ასეთ საინტერესო ადამიანს უმასპინძლებთ დღეს ჩვენი რადიო სტუდიაში. მოკლედ ახლა სპორტული სიახლეების დროა რადიო იმედის ეთერში, შემდეგ კი ახალი ამბები და ისევ დაგიბრუნდებით სტუმრის ბლოკამდე, რა თქმა უნდა. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად.